Che sabamisi garemos shekunas. Kurduli tsesrigi. Kheli supleman ki ar mosvo. Aramet chaanatsula da. Erti mozalade meoreti sheitsvala da mengoni ide uarese miviget. Amito pirdebi chvens biznesmenebs. Chven damamqarets tsesrigs, romelits shekunis stabilur kanonze dafutsnebul garemos. Dadgindeba tamashis tsesebi da misi shetsla kheli suplebis nebasurulze agar ikneba damokidebuli. Amis pirobas megazlebt. Aseve chven aghvadgen damoukidebel arbitras. Რომელიც გადაწყვეტს დავებს სახელმწიფოსა და ბიზნესმენ შორის. არბიტრაჟი ძალიან ცოტა ხანს ფუნქციონირებს. ფაქტის უზენაესობასა და ადამიანის ღირსების პატივისცემაზე დამყარებული წესრიგი იქნება. საუცილებლად აღვადგენ და გავაძლიერებ. ეს ხელისუფლება ხალხს იმითაც აშინებს, თითქოს ჩვენ მისი ოპონენტები პატიმრებს გავათავისუფლებ და ყველა დამნაშავეს გარეთ გამოუშვებ. ამას სინამდვილეში თვითონ აკეთებენ. ნამდვილი კრიმინალები გარეთ გამოუშვეს და ზონდერბრიგადაში განაწესეს. ხოლო არაერთი უდანაშაულო ადამიანი ციხეში ხავს გამომწვეული. როგორ მოხდა რომ საქართველოს ალბათ ერთ-ერთ ყველაზე მშრომელ ქალაქს დღეს ყველაზე მეტი პატიმარი ხავს? იქნებს იმის ბრალია რომ ერთდროს წელ გამართულ ქალაქს გაუგულარი უმუშევრობა და ზიღადაგე დააყრა თავს? იქნებს შიმშილმა და გაჭირვება მიიყვანა ადამიანები დანაშაულებამდე? აწუხებს ეს კითხვები ვინმეს ხელისუფლებაში? შიერი კაცი ურს რომ მოიბარას მითხარით ერთი როგორ შეიძლება წობის ციხეში რომ იჯდეს? ყველა პატიმარი ჩვენი მოქალაქეა და მათი დროებითი იზოლაცია სულაც არნიშნავს იმას რომ სახელმწიფო უარ უნდა თქვას თავის მოქალაქეზე და არაფრად ჩააგდოს თითოეული პატიმრის ბედი. თოდაც გაუძლოთ კიდე ბოდის მოგიხდით და 15 წუთში როგორმე დავამთავრო. დავდგეთ გაუძლოთ. დიდი მადლობა. დღეს საჯელი შეკრებითობის პრინციპა მოიტანა ის რომ ცირე დანაშაულის გამო ადამიანები სრულად შეუსაბამო საჯელს იხდიან. ჩვენი საპატიმროები გადაჭედილია. აღარაფერს ვამბობ იმ ყოლა დაუტანელ პირობებსა და პატიმართა სიკვდილიანობის დაზე რაც ასე გამოარჩევს ჩვენს ქვეყანას ცივილიზებული სამყაროსაგან. პირობას გაძლევთ რომ ამ საქმეში დავამყარებთ წესრიგს. ჩვენ გადავხედავთ კანონმდებლობას, გავაუქმებთ საჯელის შეკრებითობას და ყველა პატიმარი დანაშაულის შესაფერ საჯელს მოიხდის. ამ ხელისუფლებამ მრავალი უდანაშაულო ადამიანი პრობაციონერად აქცია. გარდა იმისა რომ ეს დღეს ბიუჯეტის შევსების ერთ-ერთი წყარო გახდა, ხელისუფლება მათ და მათი ოჯახების წევრებს შანტაჟითა და დაშინებით აიძულებს ნაციონალების სასარგებლოდ მუშაობას და არჩევნებში ხარდაჭერას. რა ვქნათ ხალხო, ხო არ შევწყვიტოთ, როგორ ფიქრობ? ძალიან აგრები ხარ, ძალიან დიდი მადლობა. ჩვენ პირდებით რომ დამოუკიდებელი სასამართლო გადახედავს ყველა უკანონო პატიმრისა და პრობაციონერის საქმეს. ჩვენ არ ვაპირებთ პატიმრებთან ანგარიშორებას, ისინი ჩვენი მოქალაქეები არიან. ჩვენ ვიზუნებთ იმისთვის რომ ჩვენმა მოქალაქეებმა რაც შეიძლება სწრაფად მოახერხონ ადაპტაცია და სრულფასოვან ადამიანებად დაუბრუნდნენ საზოგადოებას. ჩვენ არცერთი ადამიანი არ ყავს დასაკარგი. ჩვენ გპირდებით რომ ადამიანი ჩვენი ხელისუფლებისათვის მთავარი ღირებულება იქნება. ჩვენ ვიქნებით ყველას ხომაგი, ყველა ადამიანის, ვისაც სახელმწიფოს დახმარება დაშირდება. ჩვენ გპირდებით რომ რუსთავს დაუბრუნებთ ღირსებას და ძლიერებას. სრულად შევაფასებთ ამ ქალაქის პოტენციალს. ყველაფერს გავაკეთებთ იმისათვის რომ მაქსიმალურად ამუშავდეს აზოტისა და მეტალურგიულ ქარხნებში არსებული საწარმოები. ჩვენი ოცნებების ასრულებას გაუმარ! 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 დავაინტერესებს როგორც ადგილობრივ ისე უცხოელ ინვესტორებს რათა მათი შემოსავლით ქალაქში რეალური სამუშაო ადგილები გაჩნდეს. ჩვენ ყველა ღონეს ვიხმართ რომ რუსთაველი მეტალურგების, ინჟინრების, ქიმიკოსების მონაწილეობით დაიწყოთ ქართული სოფლისათვის მანქანა დანადგარების, შხამქიმიკატების, სარწყავი მილების და სხვა საჭირო ინვენტარის წარმოება. რუსთავს ისეთი მდებარეობა აქვს, რომ ქვემე ქართლსა და კახეთში მოწეული მოსავლის დაბინავება, დაფასოვება და გადამუშავება ამ ქალაქმა შეიძლება თავის თავზე იტვირთოს და ამით ხელით შეეწყოს ქვების მრეწველობის განვითარებას. თანამედროვე მაღალტექნოლოგიური საწარმო სამუშაება დამატებით სამუშაო ადგილებს შექმნის და მოსახლეობის არც თუ მცირე ნაწილი დასაქმდება. რუსთავში თამოყრილია პროფესიული ტრადიციები და ცოდნა, თაობათა გამოცდილება, რომლებიც ახალი კადრების, ახალი თაობის მომზადებასა და აღზრდაში დაგვეხმარება. რუსთავი შესაძლოა გახდეს პროფესიული განათლების ცენტრი, სადაც ახალგაზრდები არა მარტო თეორიულ ცოდნას მიიღებენ, არამედ შესაბამის პრაქტიკასაც გაივლიან სხვადასხვა ტიპის საწარმოებში. ახალგაზრდობა, სტუდენტობა, სასწავლო ცენტრები, სახელოსნოები, სტუდიები, ეს გამოაცოცხლებს რუსთავს და ახალ ფუნქციას მიანიჭებს ამ ქალაქს.
საქართველოს გაუმარ! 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 გზახსნილი იქნება ყველას. გახსნილი იქნება ყველას, რადგან განათლების რეფორმა, რომელსაც ჩვენ გეგმავთ, ერთ-ერთ მთავარ მიმართულებად სახავს სწავლა განათლებას მთელი ცხოვრების განმავლობაში, რაც ხელს შეუწყობს ახალი პროფესიების დაუფლებას. ქვენი ჯანმრთელობის დაცვაზე ზრუნვა ძალიან მნიშვნელოვანია ჩვენთვის. ქართული ოცნებისათვის ჯანდაცვის საქმე 20 წელზე მეტია სულ უკან მიდის. ამ ხელისუფლებამ ამიტომ ახალი სავადყოფები ააშენა. ამ სავადყოფების აბსოლუტური უმრავლესობა არასტანდარტული და შესაბამისად უხარისხოა. ხოლო იქ მკურნალობა ისე ძვირია, რომ ხალხისათვის მიუწვდომელია. ამიტომ ავადყოფობა ჩვენი მოსახლეობისათვის, განსაკუთრებით კი პენსიონებისა და გაჭირებული ადამიანებისათვის ხშირად სასიკვდილო განაჩენია. ეს უნდა შეწყდეს ხალხო, ჩვენ უნდა შევძლოთ ჩვენი ხალხი შევინარჩუნოთ და მათი მკურნალობაც მოახერხოთ. ქართული ოცნება ბოლოს მოუღეს ამ უსულგულობას იცოდეთ. ყველას ყოველ თქვენ დაგას ეკნება სამედიცინო დაზღვევა. კვირდებით ამას და აუცილებლად გავაკეთებთ, იცოდეთ. ჩვენ ჯანსაღი, განათლებული, მშრომელი, ღირსებით სავსე და ამაყი ხალხის ხელისუფლება უნდა ვიყოთ. ჩვენ მივახწევთ ამას. ჩვენ ყველანი ერთად. ჩვენს ხელისუფლებას ეწოდინება, რომ ყოველ თქვენგანს, თითოეულ ადამიანს თვალის ჩინივით უნდა გაუფრთხილდეს. ჩვენ დავადგენთ საარსებო მინიმუმის ახალ რეალურ ზღვარს. ცხადია, ზღვარი აღარ იქნება დამამცირებელი. პენსია არ იქნება იმაზე ნაკლები, ვიდრე რეალური საარსებო მინიმუმია. ჩვენ გავაორმაგებთ სოციალურ დახმარებასაც. ამ დახმარებას ყველა მიიღებს, ყველა, ვისაც იგი ნამდვილად სჭირდება, და რაც ყველაზე მნიშვნელოვანია, დახმარების მიღება აღარასოდეს მოხდება ადამიანის ღირსების შელახვის ხარჯზე. ჩვენ დავიცავთ დასაქმებულთა ინტერესებსაც. ერთხელ და სამუდამოდ მოვაწესრიგებთ შრომის კოდექსს და მას ევროპულ სტანდარტებს მიუახლოებთ. ამას დიდი ხანია. შემოდგომაზე ჩვენს არჩევნებში გამარჯვებას გაუმარ! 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 ამას დიდი ხანია ამ ხელისუფლებისაგან ითხოვენ ევროპის საერთაშორისო ორგანიზაციები, მაგრამ ხელისუფლება ჯიუტად არ ასრულებს მათ მოთხოვნას, რადგან სწორედ ამ კაბალური შრომის კოდექსით მოახერხა მან თავხედური რეფორმების განხორციელება, რომელმაც ასეულობით ათასი ჩვენი მოქალაქე უკმაყოფილო დატოვა. სააკაშვილს გონია, რომ აუცილებლად უნდა ჩამასროს და ჩემზე ადრე ჩავიდეს ყველგან, სადაც მევაპირებ მისვლას. ასე მოიცა რუსთავშიც. ჩამოვიდა და ტყუილები დაახოვა. ვის მიმართავდა ნედამ ამ ტყუილებით? თქვენ რომ არ მოგმართავდათ ნამდვილად რუსთაველებს, გაჭირებასთან მებრძოლ ადამიანებს, ცხადია, ის მიმართავდა თავის წარმოსახვაში არსებულ ვირტუალურ პუბლიკას, რომელმაც აღარ იცის საწაიღო თავისი წარმოსახვითი კეთილდღეობა. სააკაშვილი ყოველ გამოსვლაში თავს იწოლებს საქართველოში ჯერ არ ნახული მშენებლობებით. თითქმის მთელი საქართველო ხარაჩუებშია ჩასმული. დაწყებულია და შუაგზაშია მიტოვებული გზებისა და სხვადასხვა ობიექტების მშენებლობა. იმის მაგივრად, რომ დაწყებული მშენებლობები ბოლომდე მიიყვანონ, ახალ-ახალი პროექტებია წამოწყებული. ამ სურათის შექმნა სააკაშვილს იმ ილუზიის შესაქმნელად სჭირდება, რომ თითქოს ქვეყანა აღმშენებლობის გზას ადგას, რომ საქართველოს ისტორიაში პირველად აღმშენებლობის ასეთი მასშტაბები. სააკაშვილმა და მისმა ხელისუფლებამ ეს ეგრეთ წოდებული სამშენებლო ბუმი იმ კრედიტებით წამოიწყო, რომელიც ჩვენმა პარტნიორმა ქვეყნებამ გამოგვიყვეს ომის შემდგომი რეაბილიტაციისათვის. ამ თანხების, ამ ვალების გადახდა სამომავლოდ ჩვენს გაჭირებულ ხალხს მოუწევს, იცოდეთ. ხოლო ზოგი იმდენწლიანი ვალია, რომ ჩვენს შვილიშვილისაც მოუწევთ მის გადახდაზე ზრუნვა. აი ამას გვაკვედრი სააკაშვილი. ამით მოაქვს თავი მაშინ, როცა თელსოფლიოშია დღებს შენობლობის ბუმი. ჩვენ მეზობელ ქვეყნებში გაცილებით მეტი შენდება, მაგრამ ამით არავინ არ ტრაბახობს, ისე როგორც სააკაშვილი. ახლა ამ შენებლობებს სააკაშვილმა სულია სხვა დატვირთვა მიანიჭა და კარგად მიაქციეთ ყურადღება, ხალხო, იცოდეთ. შენებლობები არჩევნების წინ ხალხის მოსატყუებლად მათი დასაქმების ილუზიის შესაქმნელად ჭირდება. გაჭირებულ ხალხს მოკლევადიან სამუშაოს აძლევს, თან აშინებს და აშანტაჟებს, რომ თუ ხელისუფლება შეიცვლება, ისინი კვლავ სამსახურო დარჩებიან. წინასაარჩევნო ტყუილის ნათელი მაგალითია ის, თუ როგორ დაასახმა ხელისუფლებამ ადამიანები ბათუმის დელფინარიუმში, ურეკის კულტურის სახლსა და გასათობ ცენტრ ციცინათელაში. რატომ გავიხსენე სამი ობიექტი? ეს სამივე ობიექტი აშენებული და დაფუძნებულია
საქველმოქმედო ფონდ ქართულს მიერ და მენეჯმენტსაც მენეჯმენტ სერვისი ახორციელებდა თუ გახსოვთ, რომელიც გააკოტრეს და ჩასიეს გვერდზე. ამის შემდგომ აი მოისმინეთ ყურადღებით რა გააკეთეს. ეს სამი ობიექტი დავასახელე: დელფინარიუმი ბათუმის, ციცინათელა გასართობი პარკი, რომელიც კარგად იცით თქვენ, და კულტურის სახლი, რომელიც ურექს აუშენა საქველმოქმედო ფონდმა ქართულ. მენეჯმენტ სერვისი ხელოვნურად გააკოტრეს იმისათვის, რომ თითქოს ჩვენს კოალიციას მანქანებით ეხმარებოდა არ და ყველაფერი იყო აგებული კომერციულ საფუძვლებზე, არავითარი ეჭვიც არ არსებობდა იმისა, რომ მათ კანონი დაარღვიეს. ხელოვნურად გააკოტრეს მენეჯმენტ სერვისი და ხელისუფლება შევიდა და ახორციელებს მენეჯმენტს და რა მოხდა ამ სამ ობიექტზე? მიაქციეთ ყურადღება, აი ამ ბოლო ორი კვირის განმავლობაში, ერთი თვის განმავლობაში გააორმაგეს ყველგან შტატი, ყველგან ორმაგი რაოდენობის ხალხი შეიყვანეს, რა თქმა უნდა მომსახურება გაუარეს და რაც მთავარია, გასართობების პარკში, ციცინათელაში, ატრაქციონების პარკში არ ჩაატარეს გეგმიური რემონტიც კი, და ძალიან ბევრი იქ ატრაქციონი ავარიულ მდგომარეობაშია და ამას არ უყურებენ და შეიძლება ხიფათიც კი მიიღოთ გარკვეულ დროს. აი ესე ხარჯავენ და ესე ეპრობიან. ეს კარგი მაგალითია ამ ობიექტებზე. ჩვენ გავაკეთეთ ეს მონიტორინგი, ეს ანალიზი გავაკეთეთ. ორი კვირა ზოგიდან, ზოგიერთ ობიექტიდან ორი კვირა გამოდით, ზოგიდან ერთი თვია, ყველგან შტატი გააორმაგეს და უხდიან ისევ ჩვენს ფულს, სახელმწიფოს ფულს და სხვათა შორის რეგიონებში ფული, რომელიც დაარიგეს ამ ბოლოს, ძალიან გავს, რომ ეს იმ ფულის ნაწილია 80 მილიონი, რომელიც მე თელაველებს და კახელებს გადაურიცხე აი ზარალის ასანაზღაურო. აი თავრობა ესე პლან გავს ჩვენს ფულს, ბიუჯეტის ფულს, და ეს ხალხი გააორმაგეს რაოდენობა მხოლოდ იმიტომ, რომ არჩენებში დაიხმარონ და არჩენებში მათ მოსკიდებზე იმუშაონ. აი ეს პრაქტიკა დანერგა სააკაშვილმა, ასე ასაქმებს იგი ხალხს, ასე ატყუებს მათ, რადგან ხალხი მას ხვრის პარაგონია. ჩვენ პირდებით ჩვენს ხალხს, რომ შენებლობა საქართველოში გაცილებით უფრო მასშტაბური გახდება და გაცილებით მეტი ადამიანი დასაქმდება. მაგრამ ეს არ იქნება ისეთი სამუშაო ადგილები, რომლებიც არჩევნების წინ იქმნება და არჩევნების დამთავრებისთანავე უქმდება. ეს იქნება ისეთი მშენებლობა, რომელსაც ყველა ნორმისა და სტანდარტის შესაბამისად კვალიფიციური სპეციალისტები დაგეგმავენ, სადაც დაცული იქნება როგორც მშენებლობის, ისე მშენებლობაზე მომუშავე ყველა ადამიანის უსაფრთხოება. სააკაშვილი და მისი ხელისუფლება ისე იქცევა, თითქოს 9 წელი ხელისუფლებაში კი არა, ოპოზიციაში იყო. თითქოს მათ ხელში არ იყო ამდენხანს ყველაფერი. ახლა გაახსენდათ ადამიანი, ახლა გაახსენდათ სოფელი და დასახმება. თითქოს იმაზე ფიქრით ათენებდნენ და აღამებდნენ, როგორ მოუტანონ ხალხს სარგებელი, რაც არის ამათი დიდი ლოზუნგი, მოგეხსენება მთელი თბილისი, როგორ მოუტანონ სარგებელი ხალხს, ათენად მიგდებენ. ჩვენი პროგრამა რომ მიითვისეს, ჩვენი ციფრები რომ აიღეს და 4-ზე გაამრავლეს და 4 წელიწადში 40 მილიარდიან ბიუჯეტს რომ დაფიქრდნენ ხალხს, საიდან მოიტანენ ამ თანხებს? ერთი გვითხრან, ის ხარჯზე ფიქრობენ ჯანდაცვისა და სოფლის მეურნეობის დაფინანსების გაზდა, საიდან მოაქვთ ეს ფული? კეთილინებონ და გვაჩვენონ მომავალი წლის ბიუჯეტის პროექტი, სადაც უკვე გაწერილი უნდა ქონდეს ეს ყველაფერი. ისინი ვალდებული არიან, რომ უკვე ბიუჯეტი მზადს ქონდეს. აბა გვაჩვენონ, საიდან მოაქვთ? რა წყარო აქვთ ამის? გვატყუებენ ისევ ხალხო, მაგრამ ვეღარ მოგვატყუებენ, იცოდეთ. აღარ შევცდებით, აღარ შეგვეშლება. ეს ციფრები მხოლოდ ამორჩევათ და გულის მოსაგებად არის ნათქვამი. ამ ბოლოთვეების განმავლობაში თქვენმა სამოქალაქო აქტივობამ და ღირსებამ აჩვენა ყველას, რომ ჩვენი ხალხი აღარ ტყუდება და საკუთარი ქვეყნისათვის, საკუთარი მომავლისათვის ბოლომდე იბრძოლებს. ჩვენ ვიცით, რომ სახელმწიფო შენება და განვითარება ქვეყნის ყველა მოქალაქის პასუხისმგებლობაა. ეს პასუხისმგებლობა პირველ რიგში არჩევნებზე უნდა ვიტვირთოთ და დაფიქრებული და სწორი არჩევანი გავაკეთოთ. ხელისუფლებამ კარგად იცით არჩევნებში ყოველი ადამიანის გადაწყვეტილების მნიშვნელობა, მაგრამ ხან შეპარვით და ხან პირდაპირ იმ აზრს მინერგავს, რომ ჩვენს ხმებს არავითარი მნიშვნელობა არ აქვს, რომ ყველაფერი მაინც ვაგან და წინასაც წდება. ამ ტყუილმა ისე ღრმად გაიდა ფესვები, რომ ძნელია მისი ამოძირკვა, მაგრამ მე ჩვენი ხალხის იმედი მაქვს. ჩემო მეგობრებო, ჩემო თანამებრძოლებო, თქვენ გატყუებენ, დააფიქრეთ კარგად, ყოველი მოქალაქის არჩევნებში მონაწილეობა და ხმის მიცემა არაფერს რომ არ ნიშნავდეს, რატომ დაიწყებდა ეს ხელისუფლება ასეთ გააფთებულ ბრძოლას ჩვენ წინააღმდეგ? რატომ აიღებდა თავზე ხელს და მოჩვენებითი დემოკრატიულობასაც შეელეოდა, რომ როგორმე თქვენამდე მართალმა სიტყვამ არ მოაქციოს? კარგად იცის, როგორ დააყადაგეს ანტენები, როგორ გააჩერეს მაესტროს მიერ გავრცელება და ესე შემდგომ. ყველაფერს ცდილობა, რომ ისე სიცრუეში დაგხვდებოდნენ, მაგრამ ვერაფერსაც ვერ მიაღწევენ. ხალხის არჩევანს პასი რომ არ ქონდეს, ეს ხელისუფლება ყოველი არჩევნების წინ არ დაარიგებდა ხანტომ არაფქვილს, ხან შაქარს, ხან ათ და ხან
ოცლარიან დახმარებას საცინად გვიგდებენ და ამაში კარგად გავერკვეთ იცოდეთ ესე ამას მეორე თუ აღარ შეძლებენ და ვერ მოგვატყუებენ საქართველოს გაუმარ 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 უნდა ჩაგვინერგო რომ ჩვენი ხმა არაფერს ნიშნავს არაფერი ღირს ჩვენ თაღლითურად გვართმევენ თავისუფლებას ახლა მაინც როცა ჩვენი სამშობლოს ყოფნა არ ყოფნის საკითხი წდება აღარავის მიცემთ იმის უფლებას აღარავის მიცემთ იმის უფლება რომ ყველაზე მთავარი ჩვენი თავისუფლება ფეხვეს გათელოს და მე სასაცილოდ აგვიგდონ ქვეყნის მომავალზე უნდა ვიფიქროთ და არა იმაზე ვინ უფრო გვაწყობს ამ წუთას და ვის ხელში უკეთ შევინარჩუნებთ ცირაოდან პირად კეთილდღეობას ჩვენ საზოგადოებას გამუდმებით უნდა ახსოვდეს ის უბრალო ჭეშმარიტება რომ ადამიანი ერთხელ ცხოვრობს ამ ქვეყანაზე და ამიტომ მისი ცხოვრება რაც შეიძლება თავისუფალი გირსეული და ბედნიერი უნდა იყოს სახელმწიფოს თავარი ღირებო დანიშნულება სახელმწიფოს თავარი დანიშნულება აღარ წინსა შევანელებთ ემს ცოტა შევანელებთ ემს ჩაროვდი სახელმწიფოს თავარი დანიშნულება ის არის რომ საიმედო და საამაყო სამშობლო ქონდეს ყველა მის მოქალაქეს სახელმწიფო უნდა ეკუთვნოს ყოველ მოქალაქეს ჩვენ კი რა გვაქვს ხელში ქვეყანა რომელიც მისივე ხელისუფლების მიერაა დაპყრობილი არის ესე ხალხო არის ეს შეშმარიტება შეიძლება ამის შეგუება არა ჩვენ ამას არ შევეგუებით აი ეს დამყრობელი უნდა გავისტუმროთ ახლა ჩვენ არჩევნებით და კულტურულად უნდა გავამზეუროთ აი ეს უნდა მოახერხოთ ჩვენ 1 ოქტომბერს და ამისთვის უნდა გავემზადოთ ხალხო, კარგად გახსოვდეთ. არჩევნებია დემოკრატიის მთავარი საყრდენი და როგორც ამბობენ, კაცობრიობას დემოკრატიაზე უკეთესი სისტემა ქვეყნის მართვისათვის ჯერ არ მოუგონია. ამიტომ აქვს უდიდესი მნიშვნელობა სამართლიან არჩევნებს. ამიტომ აქვს უდიდესი მნიშვნელობა არჩევნებში ყოველი თქვენთანგანის მონაწილეობას. არჩევნების დღე ის დღეა, როდესაც ხელისუფლება ხალხის ხელშია. ერთადერთი დღეა, რომ ბოლომდე ხალხს ეკუთვნის ხელისუფლება და ხალხ შეუძლია გადაწყვიტოს საკუთარი მომავლის ბედი და კარგად გააცნობიერ ესეთ. ეს ერთი დღეა 1 ოქტომბერი. კარგად იზრუნეთ ამ დღისთვის, კარგი მომზადებული მოვიდეს. ეს არის გადამწყვეტი დღე. და თუ ამ დღეს არ გამოვიყენებ, მეორე დღეს უკვე ყველაფერი დაგვიანებული შეიძლება აღმოჩნდეს. არჩევნებში 1 ოქტომბერს ჩვენს არჩევნებში გამარჯვებას გაუმარ! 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 სამწუხაროდ ამ ხელისუფლებამ ჩამოაყალიბა მანკიერი, მაგრამ კარგად განვითარებული სისტემა, რომელიც ტყუილისა და სიყალბის იდეოლოგიას ემსახურება. გაყალბებისა და ხელისუფლების შენარჩუნებისათვის იყენებენ ჩვენს მოქალაქეებს. ამ ადამიანებს შეიძლება არც კი ქონდეთ გააზრებული, რომ ტოტალიტარულ მანქანას ამუშავებენ. მანქანას, რომელიც ჩვენ შვილებს და ჩვენ სამშობლოს მომავალს პარავს ამ ხელისუფლებამ სიყალბე ხალხო სიყალბე დაადგინა ქვეყნის მართვის თავალ პრინციპად და კარგად გააცნობიერეთ იცოდეთ ამ სიყალბესა და დანაშაულში მარტო ხელისუფლების წევრები კი არ მონაწილეობენ არამედ სამსახურის დაკარგვის შიშით სხვადასხვა პროფესიის ადამიანები არიან ჩათრეული სამსახურის დაკარგვის შიში ამ შემთხვევაში ნამდვილად არ გამოგვადგება გასამართლებლად არჩევნები მაქვს შედოლობაში ყველა სახელმწიფოში უმძიმეს დანაშაულად ითვლება ფულის გაყალბება, კარგად იცით. როგორც სახელმწიფოსათვის განსაკუთრებით სახიფათო საქმიანობა, ხოლო დემოკრატიულ სახელმწიფოში არანაკლები სიმძიმის დანაშაულია დემოკრატიული არჩევნების გაყალბება. დემოკრატიულ ქვეყანაში სახელმწიფოსა და საზოგადოების გამართულად ფუნქციონირებისათვის საჭიროა ნამდვილი ფული მოგესენებად და ნამდვილი არჩევნები. ამიტომ ნურავის გაუკვირდება თუ სამართლიან და დემოკრატიულ სახელმწიფოში კანონი არჩევნების გამყალბებას ისევე მოექცევა როგორც ფულის გამყალბებას. ძალიან კაცრი უნდა იყოს კანონი. განსაკუთრებით სამწუხარია რომ ამ გამყალბების თავარ მონაწილეებად და შემსრულებლებად ხელისუფლებამ მასშტაბლებლები ამოირჩია და გაიხადა. ხალხო, როგორ უნდა გაბედონ ჩვენი შვილების აღზრდა იმ ადამიანებმა რომლებმაც ბავშვებს გაუყალბეს მომავალი? საბედნიეროდ ეს ყველას არ ეხება. რა თქმა უნდა, მასშტაბლების უდიდესი ნაწილი ჩვენი შვილების სამსახურშია, მაგრამ გარკვეულ ნაწილს მასშტაბლებისას ეს ნამდვილად ეხება. რა თქმა უნდა, მასშტაბლებო,
მე მოუწოდებ კიდევ ერთხელ შეასრულეთ თქვენი თავალი მოვალეობა და ნუღარ ჩაუდგებით ხელისუფლებას დამამცირებელ სამსახურში. ნუ მისცევთ არჩევნების გაყალბებაში თქვენი გამოყენების საშუალებას. ნუ მისცევთ ხელისუფლებას უფლებას რომ მიბატონოს თქვენზე თქვენ განათლებული საზოგადოების ყველაზე დიდი ნაწილი ხართ. არ მისცევთ ამის უფლებას ხელისუფლებას. ემსახურეთ საკუთარ ხალხს და გაზარდეთ ღირსეულად ჩვენი შვილები. გათავისუფლეთ მასავლებლებო, ძალიან გთხოვთ, გათავისუფლეთ ამ ბოროტი წნეხისაგან და ჩადეკით საკუთარი ხალხის და საკუთარი შვილების სამსახურში. დაშინებული მასავლებელი თავისუფალ მოქალაქეს ვერ აღზდის, კარგად მოგეხსენებათ. საქართ იმართავ ყველას, ვისაც თავის სამსახურში ჩატრევას უპირებს ხელისუფლება. არ მიიღოთ არჩევნების გაყალბებაში არანაირი მონაწილეობა, რადგან ეს დანაშაულია, კარგად იცოდეთ. საგანგებო დასანიშნავია კოორდინატორების, მამასახლისების და ნაციონალური მოძრაობის სხვა ადგილობრივი სტრუქტურებისა და მათი აქტივისტების საქმიანობა. მათი მეშვეობით ხდება სწორედ წვრილმანი კრიმინალის დაშინების, შანტაჟის ათასობით ფაქტი, რაც რეალურად ქვეყნის წინააღმდეგ, სამშობლოს წინააღმდეგ, ჩვენი შვილების მომავლის წინააღმდეგაა მიმართული. ამიტომ ყველა უბანზე, ყველა სოფელში, ყველა ქალაქში უნდა შევაჩეროთ გამყალბებები და არ ჩავადენინოთ ეს დანაშაული. ამ ბრძოლაში ჩვენი მთავარი იარაღია სიმართლე. ჩვენ სიმართლით დაუპირისპირდებით ყველას. ჩვენ კარგად იცოდით, ნუ გეშინიათ, ჩვენ შემუშავებული გვაქვს მექანიზმები, როგორ უნდა აღუდგეთ წინ ამ გაყალბების მანქანას. ჩვენ ვიცით ყველა ის ადამიანი პრაქტიკულად, ვინც ამ გაყალბებაში ყავთ ჩათრეული. ზოგინებით და ზოგიძულებით. გაყალბება ისევე როგორც ქურდობა, სისხლის სამართლის დანაშაულია და ამ დანაშაულის შემდენი ყველა დაიჯება, კარგად იცოდეთ. ჩვენ ვიქნებით პირველი, ვინც ამას დაამკვიდრეს ამ ქვეყანაში და ამით ერთხელ და სამუდამოდ დავამთავროთ არჩევნების გაყალბების სამართლიანი ტრადიციას, რომელიც 20 წელია ვერ დავძლიეთ. მე გაძლევთ ამის პირობას, შევქმნით პრეცედენტს, არცეც არ დავტოვებთ დაუჯელად სასამართლოთ და არას ვახერხებით. ძალიან მკაცრად იმჯელებს ყველა გამყალბებელზე. ნებისმიერ მონაწილე დაიძება მკაცრად. შეიქმნება პრეცედენტი, რომ ეს სიცხვილი როგორმე თავიდან მოვიშოროთ. ის ვინც ხმების ქურდობას, ხმების გაყალბებას და ამით ჩვენი სამშობლოსათვის მომავლის წარმოებას გაბედავს, პასუხსაგებს კაცრად კანონის წინაშე. პასუხსაგებს კანონის თელი სიმკაცრე. როგორც ვაჟა ამბობდა, დიდი ვაჟა, თავისუფლების ქურდები ბოლო ჟამს მუდამ დაჟილან. აი ესე დაიჯებიან ზუსტად ყველანი, ვინც ამას გაბედავს. საქართველოში სამართლიანობის აღდგენას გაუმარ! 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 მინდა მიმართო ყველას. კანონის გეშინოდეთ და კანონის იმედი ქონდეთ. ბრძოლა ქვეყნისა და